Мере ман дайцо განვითარება, გზები გავაკეთეთ, კანალიზაცია გავაკეთეთ, შენობები გააშენდა, გარშემო ერთის ეს ყველაფერი გაკეთდა და მოკლედ ძალიან მომეწონა ეს მან სიარული და მივედით ერთი წლის შემდეგ უკვე ბეპატრონებთან გარშემო მიწებს და უთხრეთ კიდე 900 ჰექტარს კიდე ვიდა. Ну, კი ბატონო, ბალკეო 30000 დოლარად მოქცევთ. Ра 30000, 6000 თუ 7000 კიდე ერთი წლის. მოიცა, მოიცა კაცო, აქ გაკეთდაო. Канализация, გზებიო, ილიას პაშენდებაოთ, შუქი გამოიყვანესო, აქ ეხა სხვა ადგილია. Ну, кай, ჯანდაბას, ესე იგი, ვიყიდეთ ეგეთ, მაგის ფული წყვეტა. Და პრეზიდენტობას რომ ამთავრებ, ვიფიქრე, რომ ისეთი კარგი არის გვინო რაღაცა, პრეზიდენტობის მე ავაშენებ რამე შატოს პატარას კრედიტს ავიღებ სასტუმროს ავაშენებ და მოდი კიდე ვიყიდი ნახევარ ჰექტარს. Ну, ჰექტარ ნახევარ მეკეთება და მივედით და მე გვერდზე ნაკვეთს მე პატრონ გვეუბნა, კი პატრონ, პრობლემა არ არის 150000 დოლარი. Рано я даже мы дать это доллар, вы говорите, 7 гривен, цота хнис. Моица, моица. Это вали президентис Венахис гвердзе Венахеби. Да это цвирихис, чёрлебиски. А я говорю, маг Венахис история. Синамдилеши, э, я фикро про э хумроба-хумроба, тмана, зартул периодия საქართველოსში, თქვენ თვითონ თქვენ თვითონ ხართ ძოლის წინახაზზე. Чуен телевизор шква чуенებენ რომ ვიღაცა ვიღაცას და აკა ვიღაცა ვიღაცას შეაგინა ვიღაცა ვიღაც უკმინა მაგრამ მე მგონი გვეკარგება თავარი არსი რაც ხდება საქართველოში ახლა ადგილი აქვს ძალიან დიდ შეთქმულებას ქართული სახელმწიფოების ძინავს რა არის შეთქმულება მე თქვენ გეტყვით რაც ხდება საქართველოს გარშე ეს არის პირველი რომ ესე იგი საქართველოს თავრობა აწარმოებს მოლაპარაკებებს რუსეთის ხელმძღვანელობასთან საქართველოს ნეიტრალური სტატუსის თაობას. უნდათ რომ გამოაცხადონ რომ საქართველო არასოდეს არ შეუერთდება ნატოს და ევროკავშირს. ეს არის პირველი რაც უბრალოდ ვიცი რომ წარმოება. ამის ამას აკეთებენ იმის გამო რომ საპასუხოდ უნდათ რომ ბევრ რაღაცაში ემუქრებიან რომ ჩაგეკეტავთ ვინოს, ფრენებს აღარ აღვადგენთ, მოახდენთ ანექსიას ესე იგი რუსეთ შეუერთებს ცხინვალის რეგიონს თუ არ თქვა უნდა გამოაცხადოს ნეიტრალიტეტი და მიდის უკვე კონსულტაციები საქართველოს ნეიტრალიტეტის გამოცხადების თაობაზე. ეს პირველი დიდი შეთქმულება. ამის პარალელურად მიდის დიდი სახელმწიფო ღალატი და დიდი უბედურება ხდება საქართველოს იუსტიციის სამინისტრო და საქართველოს უშიშროების სამინისტრო
ფულის და დაშინების სხვადასხვა მეთოდებით მოიპოვა ჩრუჩვენებები 2008 წლის ომთან დაკავშირებული ზოგი ხალხისგან და ისინი აპირებენ ჰააგაში სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს ქართველი სამხედროების განთქმულებას, საქართველოს განთქმულებას, ქართველი სამხედროების დაპატიმრებას და ქართველების დაპატიმრებას იმისაც, რომ რუსეთს გაუწიეს წინააღმდეგ 2008 წელს და სამართლებრივი საფუძვლის შექმნა საქართველოს დაშლის. ეს არის მომზადებული ჩრუჩვენებები, რომ გადაცემულია. ამაში ჩართული იყო პირად ივანიშვილი, მისი ფული, უშიშროების სამინისტრო, გახარია, ზულკიანი და ზუსტად ისევე როგორც გააყალბეს შემთხვევა რუსთავი ორზე სტრასბურგის სასამართლოს, ზუსტად ესევე აყალბებენ ამ ამბავს ჰააგაში. ეს ნიშნავს ძალიან დიდი კატასტროფა ახლოვდება, დიდი უსამართლობა ახლოვდება. ეს ყველაფერია სრულიად ხალბიეს შემთხვევა. ჰააგის სასამართლოში მე დაიშლება აუცილებლად და პროკურატურა, მათ შორის საერთაშორისო პროკურატურა ამ საქმეს წააგებს, მაგრამ ამაზე წავა რამდენიმე წელი და ამ რამდენიმე წელიწადში რუსეთი შეასრულებს ყველაფერს ამოცანს. ეს ხდება აი ამ დღეებში და ამ კვირებში. და მესამე დიდი ამბავი. უნდა გვესმოდეს, რომ ვლადიმერ პუტინს გადაწყვეტილი აქვს 2024 წლისთვის, მისი შემდგომი არჩევნებისთვის, ისევ დააღადგინოს საბჭოთა კავშირი და აპირებს საქართველოს, სომხეთის, ბელარუსის, მოლდოვას, უკრაინის ძირითადი ნაწილის შეერთებას გარდა დასავლეთ უკრაინის. აი ეს არის მისი გეგმა. მისი გეგმა არის ახლა ნეიტრალიტეტი ამ ქვეყნების დასუსტება, მათი პოლიტიკური ლიდერების განეიტრალება და 2024 წელს საბჭოთა კავშირის აღდგენა. და ჩვენ ყველანი ეგეთ ფრთები რომელიც არის თქვენს უკან აღარ გაყოფს ორ ქვეყანას, ეს ფრთები იქნება უბრალოდ ერთი ქვეყნის შინამთები, სადაც ჩვეულებრივად იმოძრაებენ მათი სამხედროები, სადაც ჩვეულებრივად ჩამოვლენ მათი ჩინოვნიკები, რათა ჩვეულებრივი და ქართველები იქნებიან ჩვეულებრივი ის რაც მათთვის იყო ყოველთვის მათი გამთობები, გამომხიარულებლები, მომღერლები, ღვინოს დაუსხავთ, გავართობთ, ფეხებს აულოკავთ და ვიქნებით ისე მონე. აი ეს არის მათი გეგმა. ამ გეგმას ყველა მოყვება მიყვება ბოლომდე ივანიშვილი, ამ გეგმას ვერ ხვდებიან ძველი პოლიტიკოსები, მაგრამ ამ გეგმას შეგიძლიათ წინააღმდეგეთ მხოლოდ თქვენ, ქართული ახალგაზრდობა, მხოლოდ თქვენ, ვინც დაიბადა და გაიზარდა დამოკიდებულში, მხოლოდ თქვენ, ვისაც გაქვთ თავისუფალი სული, მხოლოდ თქვენ, ვინც არ ცხოვრობთ სიცრუით და არ გჯერათ, რომ თქვენი ქვეყანა იმისაც, რომ თავი დაიცვა აგრესიისგან, არის ამის გამო გასამწყურებელი. თქვენ მოგიყვანენ არგუმენტებს, რომ კაცო ევროპელებს გეთახმებიან ჰააგის სასამართლომ გაგამთულა, სტრასბურგმა გაგამთულა, სხვა შორის მეორე ამბავსაც ომის თაობაზე ზულკიანის თაობები ვაგებს სტრასბურგში. ყველაფერს მოგიყვანენ საერთაშორისო არგუმენტებს, რატო უნდა დავნებდეთ და ჩამოვშოთ ხელი და უარყოფოთ ქართველობას და საქართველოს. მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ ამას არ გააკეთებთ, ზუსტად ვიცი და მეც ბოლომდე ვიბრძოლებ მისაც, რომ ეს არ მოხდეს. აი ეს არის რაც მინდოდა თქვენთვის მეთქვა. სხვა მხრივ მინდოდა მეთქვა, რომ საქართველოში აუცილებლად გათენდება, გათენდება იმიტომ, რომ თქვენ ხართ მან, საქართველოს გათენდება იმიტომ, რომ თქვენ შეცვლით, შეცვალეთ დროზე, იმიტომ, რომ ესენი ამათი ყოველი დღე არის ძალიან დიდი ზიანის და უბედურების მომტანი, აი ყველაფერი ერთად დაგროვდა და მე ვარ ერთ-ერთი თქვენი რიგით მებრძოლი. მე თვითონ დახტაცე აღფრთოვანებით ვიყურებ თქვენ. ის თქვენ ხართ ის, რაც მე ყოველთვის მინდოდა რომ ყოფილიყავი, მაგრამ იმის გამო რომ გიშმეძახოდან გადარეულ ცოტა თავს ვიკავებდი ხოლმე და თქვენ ხართ ბოლომდე გიჟებით გადარეულები, რაც არის ძალიან მაგარი, იმიტომ რომ ზუსტად ნორმალურად თავისუფალი ადამიანი ხოლმე ისეთი უნდა იყოს, როგორც აი მაგას სტანდარტულად მარიამ მიგვავა. ეს არის სტანდარტი ახალგაზრდა ქართველი მაგარი გიჟის. და ეს არის საქართველოს, ის არის საქართველოს მომავალი პრეზიდენტი, თქვენ ხართ მომავალი პრეზიდენტის, პრემიერის და საერთოდ ყველა ხართ მსოფლიო ლიდერები. მარტო საქართველოს შეუძლია იყოს მსოფლიოს ლიდერი და საქართველოს ლიდერებს შეუძლიათ იყოს მსოფლიო ლიდერები. ამაში ვარ დარწმუნებული. ასე რომ გაგემარჯოთ, ყველაფერი კარგად გამოგვივა, თუ იბრძოლეთ ბოლომდე წარმატებები და იმედია მოსავალი კარგია წელს და ღვინოც კარგი დაიწურება. აუ მალე იმედია შემოგიერთებით მაგთებში და მან აბათქვეიცით.